რაიონის სოფელ ცხავერის მოსახლეობას 20 წლის შემდეგ პირველად ელექტროენერგიის მიწოდება აღუდგა. უსინათლობის გამო სოფელი დაცლის პირას იყო მისული. სინათლე ყველა სოფელს ამ სახელწოდების სამთავრობო პროექტით განაცდა ცხავერი. დასრულებულ სამუშაოებს პრემიერ-მინისტრი და ენერგეტიკის მინისტრი ადგილზე გაეცნენ. ირაკლი ღარიბაშვილი და კახა კალაძე მოსახლეობას სხვა პრობლემების მოგვარებასაც დაპირდნენ. ძალიან ძიმე მემკვიდრებო გიორგო ჩვენ, მაგრამ ჩვენ ამ პრობლემას არ გვეშინია, ამას ეტაპობრივად გადავლახავთ რა. სოფელს უნდა მიუხედოთ, რეგიონს უნდა მიუხედოთ ყველაფერს. თან მივიდოდეთ ეტაპობრივად. ერთი სოფელია. ამას გადავჭერთ. ბევრი რაღაც მოვასწარეთ, მაგრამ იმდენია დარჩენილი პრობლემები, რომ ძალიან 20 საათიან მუშაობა გვმართოთ ყველას. ყველას ერთად, აურობას და ყველას ხალხს. ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. მომავალ წლის ბოლოსთვის ყველა ასეთი პროექტი იქნება დასრულებული და ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია, რომ ბოლო 20 წელი ადამიანებს სოფლებში ვისაც ელექტროენერგია არ ქონდათ, იმათ უკვე ექნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ ელექტროენერგიით.